Κάτι βρωτούλια, χω, την ιατά, μου σπέδελε πιστοιχτή, τώρα κάτω του είναι ανάλα παρακούσε, αλλά το σχόλ κάνεις ότι έτσι με είσαι τίτα, με είσαι τίτα πιστή λόγω με τσέβατα, με μάχαζες κάνω, είσαι μεντί, σου σχόρα κατσάστα, να είχε κύβελ, εμείς να λαπαρακεύει, το κάτ, καπκασί είσαι τέτοι, ο γράφος έπτε, εις τάου, σαν τρίτη να λαπαρακεύει, θα μπορούσε να τσιμή βιλέτε μόνο. Με μήνα κοίτα τρόμα, άρεσε σε τι φόρμουλα, ινέρτσια, ινέρτουβα, χασιάτες, χαός, τα χαός είσαι ο ωκεάνες, ρομίξε ο σύμβολο, θα ήταν χαός, μπεσάταν ήταν, τα ρομίζαν, ας άλλη, μπορώτευα. Σήκετε σάρα χασιάτες, άρα ουτάρει ινέρτσια, σήκετε χόβουτες να κάκετε σώρατ, καζρεβουλατ, τα ζούστατ, και ούντα ήτσοτε ράσακετ. Та родицац рагаца გამონათქვამს რაღაც ორგანიზაციას მოყვება თავპირის მტრევა და სოფლიოში შერწყვენ ადამიანების და ქვეყნის რა ეცეთი ბარბაროსები ვართ ანუ რუსეთში შემდეგ გამოძახილა იმ მართმენებული ომი იწყება საქართველოში ამაში პასუხისგებლობას ვერ გაიქცევით ვერცერთი იმიტომ რომ ხართ პასუხისგებელი ეხლა მახოს გულაშვილი ერთხელ ამბობს მე ხუთ მაგარები ჭები მყავს და სადაც გინდა სადაც წაკწუბებით ის ნუ დაახურეთ ის ფარაზე ესეთი იყო და მე ეცახეს მე ამაში ვიგულისხმე Кавказის ეთერში ამაში გულისხმობთ თქვენთვის ლოცვა. ტიტრა კუთმაგარი ბიჭების ლოცვა ეს ახალი თეოლოგია, რაღაც ახლებული გაგება არის. მე მაგათად ვიცი პავლე მოციქულის რო ეუბნება ალბათ არის პავლე მოციქული, თხოვს ღმერთს, სამჯერ თხოვს ღმერთს, შეწყალებ რომ ეს მომაშორეს ეს სატანის ნესტარი და ის ღმერთი პასუხობს შენს უძლურებას, შენ ძლიერება ვლინდება. უძლური იყო ქრისტე, მაგრამ მან ძლია მთელს ქვეყნებას. Титонის პოზიცია რომ ჩვენ უნდა დავიცოთ მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლობის ღირებულებები, ქართული ღირებულება, პოპულარიზაცია მართლმადიდებლობის. კი, მესმის, თუ ქალბატონი ხო მაგას გეუბნები, თითი დრაშია საქმე, მე უსაყვებურე ქართონანაც რომ მაინც პასუხისგებელი ხართ მეთქი, იმიტომ რომ თქვენი ჯერდი აქ არის და ნებისმიერი სახის ერთობა როცა არის ჩვენ ვართ ერთობაში, მაინც ვართ პასუხისგებელი სხვისი რაღაც ტრანსაქციების და პოზიციის. მაშინ უნდა გავემიჯნო მას. და თქვენ გთხოვენ ალბათ ცოტა ეხა ისე არ გამიგოთ, რომ რაღაც პიროვნული ის არის გოთ, აქ ლოგიკა და ლოგიკაზეა. ბიჭო, თქვენ პიროვნულად გთხოვთ დაჟინებით სხვა გადაცემებში და ეხლაც რომ თქვენი პიროვნული პოზიცია გაემიჯნეთ მის აგრესიას. არა, მე არ გავემიჯნები მის აგრესიას, იმიტომ რომ მე ისთვის აქ არ არის, არა? მაშინ არა, ეს ასე არ არის. ყველა გადაცემაში, სადაც კონფლიქტის საშუალება საუბრობს, ფაქტში რა გადაწყვეტი, მე ლოგიკურად სხვა რაღაცებზე გადავალ და დარჩება ეს. მე ყველგან მიმიჩნევ ძალადობას, ვისგანაც არ უნდა მოდიოდეს. და მამახალის მოწოდებები ყო ძალადობრი. ერთი წუთით. თქვენ შეიძლება ბევრი რამ გქვათ. მე ვისაუბროთ გამოხატოს თავისუფლებაზე, მაგრამ ლაპარაკი არის ეს, რაც აკეთებ ნახერ ასგიზამთ ხა. კი ბატონო, მეც არ მომწონს ეს გამონათქვამები და ამის შესახებ მე როგორც ვთქვი, მალხასთან ვისაუბრე, სხვებთანაც ვისაუბრე, ისევე როგორც წლების მანძილზე ძალიან არა, ასე არ არის, ისეთ მე თუ პასუხისმგებელი ვარ დავუშვათ რომელიმე სისხლის სამართლებრივი ნორმით, მე მზად ვარ ამასთვის პასუხისმგებელი. ახლა მორალური პასუხისმგებლობა ის რასაც სადაც მე ვიყავი და ჩემი თვალთოკური რაც მოხდა ვიზიდან და როგორ იყო პროვოცირებული, მე ვერ ვხედავ რომ ამას ვერმე იძიებდეს კახაცით. საუბედუროთ და მე წლების მანძილზე მქონდა სამართალდამცავ სისტემასთან შეხება და ძალიან კარგად ვიცი ეს მექანიკა როგორ გაჩვენეთ, იმიტომ რომ ამომეჩი გეთახმოთ. რა მოხდა? საინტერესო არის, აი რომ კაპაციის შენობასთან ვინ-ვინ. აი მეც ეს მაინტერესებს ზუსტად, იმიტომ რომ ჩვენ ყველგან ვისხედით სტუდიაში და რამდენიმე ადამიანი მათგან ვინც ახლა დაპატიმრებულია სტუდიაში იყოს და ხელი არ გაუძლებთ არასდროს არ დაუტყიათ. ხო მე მეკოდება ლოგიკურად შეკითხვა. თუ სამართალდამცავი ორგანოები იყო მოწოდებული რომ აღეკვეთათ ეს აგრესია და არ დაეშვათ ძალადობა ის წინააღმდეგ ის მეცვა ხო მაშინ სად არიან ან ის ადამიანები ვინც რეალურად ჩხუბობდნენ ამოცნობები ამათში არც ერთი არ არის ან სად არიან ეს ადამიანები ისინი არიან მე როგორც ვიცი მოწმეები ისინი აღვიცის ისინი არ არიან ამოცნობილები მაგრამ ახლა კადრებსაც რომ გადახედეთ ეს ხომ ქონდათ მონაწილეებთა ვინც იქ იყო ეს ამიტომ მე ინდრას არ ვიყავი მაგრამ შეიძლება მონაწილეები თქვენთან ადასტურებენ მაგრამ იქ მასალებში მე რამე ერთადღეში ასეთი არაფერი არ ყოფილა. კამი დავანებო გამოსავალ. ნებისმიერ ძალადობას ხალხისმით ვაბუქრო, უკვე ალბათ 101 ჯერ მე რამდენი ეთერი იყო. ნებისმიერ სახის ძალადობას მე ვემიჩნევი. უბრალოდ მართლა გასარკვევია, ვის ჭირდებოდა ზედ არჩევნების წინ. მე მინდა შეგახსენოთ ამ მოვლენის ქრონოლოგია. 6 მაისს მოხდა სასტიკი დაბრუნება პოლიციის შენობასთან და ხალხი აპროტესტებდა იმას,
რომ არ არის აუცილებელი მართმადიდებლური გულით გასასწავლის დღეს და ამ თვე რომ მაინც და მაინც პოლიციის დღე, როცა არის უამრავი სხვა თვე, ხო? ამ დარბევის შემდეგ ლოგიკურად ბარიერის ძირითად თემა აუცილებელია. ეს 10 ნოემბერის ნიუ-იორკის ხსენების დღე არის. კი ბატონო, ხარა აკადემიის ლაპარაკეთ. და აი დაუკვირდით რა ხდება. შვიდში, ესე იგი ჩვენ მეკრებელი ჭადრაკის სასახლეში, ვერ გეტყვით ახლა რომ დედა ისეთი შეხვედრა იყო ახლა ეს რომ ესე რომ ამის შესახებ ბარიერი არ გამართულიყო არაფერ შეიძლება. და შვიდ რიცხვში, ნაცვლად იმისა რომ აი ეს დარბა ყოფილიყო ცენტრალური თემა, ცენტრალური თემა ხდება ეს სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობა და მიუხედავად იმისა რომ პრაქტიკა ასეთ ჩვენს ტელევიზიებში სხვა შეიძლება მახინჯი, მაგრამ დამკვიდრებული პრაქტიკა რომ მოპაეკრემ ხარებს სხვადასხვა ბლოკში აჯერენ რომ ერთმანეთში თურმე დაპირისპირება რო არ მოხდეს ამ მოტივით ამ შემთხვევაში დაპირისპირებულ თვალსაზრისით ადამიანებს სწავლენ ერთად სტუდიაში, ხო? ამის შემდეგ არის ბარიერში ეს ტრადიცია არ არის ბარიერში. კავკასიის ეთერში ყოველთვის ერთად ხედან დაპირისპირებული ბარიერი. როგორც წესი, ერთხელ მოდის ხელისუფლების წარმომადგენლები, მეორე ბლოკში მოდიან ოპოზიციის წარმომადგენლები, ან ოპოზიციის წარმომადგენლები თვითონ აყენებენ ამ მოთხოვნას, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თორე კავკასი არასოდეს ამ ფორმით არ მოუწყებლოს, მათ ყოველთვის ისინი ყოველთვის ცდილობენ რომ განსხვავებული მოსაზრებები ხავს ეს ყოველ შემთხვევაში ის ატმოსფერო რომელიც გადაცემის როს სტუდიაში სუფევდა მე უკვე თავიდანვე სიმართლით რომ მაინც და მაინც არ მომწონდა. რამდენი წარვეცადე მე რომ დამებრუნებინა ყველაფერი საუბრის გადაწყვეტა, შეკეთდა დიალოგი, მე ვფიქრობ ნებისმიერ საკითხის თუ გადაჭრა არა, რაღაცა პოზიციების დაახლოება მაინც შეიძლება. ან იმის იმ წითელი ხაზების გამოკვეთა, რომელიც არც ერთმა ხალხმა არ დააკვირდეს, ხო? არაფერი მეფედან არ გამომივიდა და უნდა ვიტყვი ლაბორატორია გადაცემის ფინანსირება არ მიჭირს ხო? საუბედუროდ. ამიტომ მე მაგალითად მომხრე ვიქნებოდი იმისა რომ ობიექტურად გამომიწიო ყველაფერი რაც მოხდა. მაგრამ მე ვფიქრობ მაინც რომ ეს არადასტურებს იმ ფაქტს რომ რომელიმე მხარემ ეს წინასწარ დაგეგმა და წინასწარ პროვოცირებული იყო. მე ამ შემთხვევაში ვერც იმას ვერ ვიტყვი რომ სწორედ მათთან ბოლოთა კავშირის წევრებმა ან სახალხო მართლმადიდებელი მოძრაობის წევრებმა წინასწარ დაგეგმეს. ეს მე ვფიქრობ რომ იყო ექსპრომტად სამწუხაროდ მომხდარი აგრესია, რომლის მომსწრეებს ძალიან ბევრი ადამიანი გახდა. მამა გახაბერ, პოპულარიზაცია მართლმადიდებლობის, რომელსაც ეს ორგანიზაცია ცდილობს ისა დაუბრუნდება ჩვენს მთავარ თემას. როგორ ფიქრობთ ეს რამდენად შესაძლებელია, ან თუ კი მართლმადიდებლობა სჭირდება პოპულარიზაცია, რა ფორმით უნდა ხდებოდეს ეს? ეხლა ჩვენ უნდა გავიმიჩნოთ მართლმადიდებლობა როგორც ასეთ ეხლა ჩვენ ვაპარაკობთ ხოლმე ზოგადი ტერმინია და როგორც თქვა მართლმადიდებლობა ნამდვილად მოიაზრებს თავის თავს ნამდვილი მართლმადიდებლობა და ეხლა მე ამ ტერმინს აუდაურებ ეხლა იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის. ის შეთხოვში თუ მეტეოლოგი მისმენს და მე არ ამაკრებს. აუცილებლად მართლმადიდებლობას იმ სახით პოპულარიზაცია როგორც დღეს მიდის ეს არის ძალიან წამგებიანი. მე მქონდა კონფერენცია სხვათაშორის მეგია ილიას უნივერსიტეტში და მოვიდა ჩვენთან იყო ჩამოსული იტალიელი კათოლიკე ძალიან მაღალი დონის თეოლოგი. ოდესაც აუყვანეს სამებაში, ვაჩვენეს სამება. უცებ ეს კაცი მოვარდა, გამოიწა ჩემს და მან არიწოდა რაც ინგლისურიდით და არ ვიცოდ მან ფრანგულ და იტალიურიც და მე ამ ინგლისურად და მე ლაპარაკებოდა ჯობერზნოთ და ლათინურად, ეს იგი რაღაც ლათინური სიტყვები რო გავს ინგლისურს. და ეს ოხიჩაც გამოდა შენ რატომ აკეთებ იმას, რაც ჩვენ გავაკეთეთ 50 წლის წინ, რადგან გრანდიოზომანია, რადგან ამ სახით პოპულარიზაცია რწმენის. მე 15 წელიწადში ჩვენ ეს ისე დაგვიბრუნდა, უარესი შედეგი გამოიღო ამ გრანდიოზობამ, ამ ბევრი ხალხის თვითონ სიარულმა, ამ ანტი შედეგი გამოიღო. ისეთი შედეგი რომელიც არ ჩინდა. სამების საკათედრო ტაძარი. სამების ტაძარი და მისრა ის კაცი. ხო და მითხრა რატომ არ ითვალისწინებთ პოლონეთის ახლანდელ პრობლემაზე, როცა ევროკავშირში შევიდა, როგორ დაეცა იქ ეკლესიის ავტორიტეტი.